სასამართლოში დღეს ვესწრებოდით თბილისის ადამიანის უფლებათა სახლი და მისი წევრი ორგანიზაცია კონსტიტუციის 52 მუხლი ავგან მუხთალის საქმის განხილვას. დღეს დასრულდა სასამართლო პროცესი. შაქის საპლაციო სასამართლომ უცხოა დატოვა ბელაქნის რაიონული სასამართლოს განაჩენი, რომელთაც ავგან მუხთალის 6 წელი მიუსაჯეს, ანუ მოგეხსენებათ, რომ მას ბრალი ედებოდა საზღვრის უკანონო გადაკვეთის, კონტრაბანდის და მესაზღვრისათვის წინააღმდეგობის გაწევის მუხლებით. ანუ საპლაციო სასამართლომ მიიჩნია, რომ დაცვის მხარის საპლაციო საჩივარი იყო უსაფუძვლო და შესაბამისად ყველა ის საქმეში არსებული მტკიცებულება დაადასტურებდა იმ გარემოებას, რომ რეალურად ავგან მუხთალი ჩაიდინა დანაშაული და შესაბამისად უცხოლად დატოვა რაიონული სასამართლოს განაჩენი. რა შეეხება დაცვის მხარის პოზიციას, მას ჰქონდა საპლაციო საჩივარში მითითებული ის გარემოებები, რომ მომხდარიყო მათთვის შესაძლებლობის მიცემა იმის თაობაზე, რომ რეალურად ავგანს შეძლებოდა თავისი უდანაშაულობის დადასტურება. ანუ აქ საუბარი იყო მტკიცებულობის გამოთხოვაზე საქართველოს მხარიდან, ანუ იგულისხმებოდა ვიდეო ჩანაწერების ამოღება, ასევე დაცვის მხარე ასევე აპელირებდა ფულზე თითის ანაბეჭდების ამოღების თაობაზე, ასევე ისინი დაცვის მხარე ითხოვდა დაცვის მხარის მოწმეების დაკითხვას და ასევე თავად ავგანი ანუ ამახულებდა ყურადღებას საქართველოსში მისი გადაცების შემდგომ საზღვრის დეპარტამენტის და შესაბამისი სახელმწიფო უწყებით და განთავისუფლებულ პირებზე. და აქედან გამომდინარე დაცვის მხარე და ავგან მუხდარლი ამახურებდნენ ყურადღებას იმაზე, რომ მათ რეალურად სასამართლომ, როგორც ბელაქნის რაიონულ სასამართლომ და ასევე სააპელაციო სასამართლომ, არ მისცა შესაძლებლობა, რომ მათ მიერ მითითებული მტკიცებულებები საქმეში ყოფილიყო წარმოდგენილი, რაც უკვე ავგანს მისცემდა იმ შესაძლებლობას, რომ თავი გაემართლებინა. აქ ამასთან დაკავშირებით ასევე ავგან მუხდარლი აღნიშნა, რომ მან ძალიან კარგად იცის, რომ ეს არის ამ საქმეზე არის ფაქტიურად ყველაფერი გადაწყვეტილი და ამის თაობაზე მან სასამართლოსაც მიუთითა. ანუ ავგანმა აღნიშნა, რომ მე მესმის კარგად, რომ ეს არის ამ საქმეზე არის უკვე ყველაფერი გადაწყვეტილი, თუმცა ავგანმა მიუთითა მოსამართლეებს, რომ ამ გადაწყვეტილების ხელმოწერის შემდგომ მათ აუცილებლად შეეწუხებდათ სინისი, ვინაიდან ეს სინისი ისეთი საკითხია, რომელიც რეალურად შემდგომ ყველა ანუ დამნაშავეს მაინც აწუხებს ამას.